ყველაზე ძვირად ღირებული არის შეიძლება ითქვა. საუბარი არის სატაცურზე, იგივე ასპარაგუსზე, რომელიც არის ძალიან სასარგებლო და გემრიელი, მოდი ესე გავიკეთებ მე ამას. Და რაც მთავარია, არის ძალიან დაბალ კალორიული. 100 გრამი სატაცური შეიცავს დაახლოებით 88 კალორიას, რომელიც პრინციპში არაფერი არ არის. მე სატაცური სუპს დღეს გავაკეთებ ქოქოსის რძით, რომელიც არის. იცი რა არის, ესეც ძალიან დაბალ კალორიულია და სწორედ ამიტომ მინდა. შეხედეთ რა გავაკეთე. სატაცური ზოგადად ზედა ნაწილში არის ხოლმე უფრო რბილი და ქვედა ნაწილში არის უფრო ხმელი და გამომშრალი. ამიტომ მე დავყავი სატაცური ზედა ყვავილედის ნაწილად და ქვედა უფრო გაუხეშებულ ნაწილად იმისათვის, რომ საღეჭო ვერსიაში გამოვიყენოთ ეს ზედა ნაწილი. დანარჩენს გავაკეთებ. ეჩვი თვართ ხო, დანარჩენს პირდაპირ ყვაპავთ. გავაკეთებთ კრემსუპს, რომელსაც გადაყვაპავთ. ეს მარილიან წყალში. ანუ ეს უმა ჩაყარება ხო, ნინა? დაახლოებით 2 წუთი. კი, სხვათაშორის სატაცური არის ალბათ ერთადერთი ბოსტნეული, რომელიც ბალახი შეიძლება ითქვას, რომელიც იჭმება როგორც მოხარშული, შემწვარი, გამომცხვარიც კი. ნინა, უმი და ასე შემდეგ ვეციაში. რა? აი, რა ნახე რა გაუხეშებული არა, ჩვენ ეხლა ეგ ეს ის არის, რა ქვია, ძალიან ქვედა ნაწილია, მაგრამ მაინც რბილად მიდის. როდესაც არის გახევებული, არის უფრო მყარი, როგორც ტოტი დაახლოებით ისეა და ამაში რადგანაც აი შიგნით სიცოცხლე მიმდინარეობს და მწვანეა, თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ. ასე რომ ხო, იმიტომ რომ როდესაც კვდება, ის ყავის ფერდება. ეგ უკვე მზად არის, ეხლა ეს გადმოვდგათ და ჩავყაროთ უკვე ჩვენ ეს ასპარაგუსი, მაგარი ნაწილები. დავამატოთ ცოტაოდენი. იცი რა არის, იშვიათი, აი, უნდა ვთქვა, რომ მაღაზიიდან დაწყებული, ბაზრით დამთავრებული. ყველგან არის ძვირი. 1 კილო ღირს 20-25 ლარი, მაგრამ რეგიონში რეკლამის ძროა ჩვენს ეთერში. აი, დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, სამზარეულო რაღაც ისე გამოგვივიდა, რომ ჩვენი სატაცურის წვნიანი თითქოს ცოტა ხნით მივივიწყეთ, მაგრამ ამას რა მიგვავიწყებდა? მინდა გავიწებინებთ ამ კეთს. ესა საოცრება. მოდით. კი, კი, შეგიძლია აიღო. მე არ ვიცი, კამერა უყურებს თუ არა ამ სუპს, მინდა გაჩვენოთ როგორი გაზაფხულის ფერია. მომწვანო პრინციპში შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ შეიცავს ხოლმე მწვანე ინგრედიენტებს. ეს არის ბარდა და ეს არის სატაცური. ასევე გამოვიყენეთ ჩვენ ცოტაოდენი ხახვიც, რომელიც ისევე მოუშუშავად პრინციპში ჩავყარეთ ქვაბში და ერთად წამოვადუღეთ. აი, სუპი გამოვიდა ასეთი. ჩვენ წინასწარ გვქონდა ოდნავ მარილიან წყალში მხოლოდ თავები მოწალული, ასე ვთქვათ, და დავამატეთ როგორც საღეჭი, დეკორატიული და რაც თავარია გემრიელი. ძალიან გემრიელი, მე კარგად ჩავღეჭე. აი, ასეთი არის თვითონ სუპის კონსისტენცია, როგორც ხედა. კიდევ ერთხელ იქნება უთხრა მაყურებელს, აი, რისთვის არის კარგი ეს ჩვენი მწვანე სუპი, ანუ სატაცურის იგივე ასპარაგუსის წვნიანი. ესე იგი, ასპარაგუსის იგივე, ანუ უფრო ქართულად, ქართული წვნიანი არის სასარგებლო ყველაფრისთვის, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო შემადგენლობა აქვს. განსაკუთრებით ექიმები ურჩევენ ხოლმე სატაცურს მათ, ვისაც აქვს გულ-სისხლძარღვის პრობლემები. მაგრამ თუ თქვენ ხართ დიეტაზე და თქვენი ორგანიზმი არის უკვე გამოფიტული ამდენი დიეტებისგან, მაშინ აუცილებელია მიიღოთ ეს ძალიან ჯადოსნური წვნიანი იმისთვის, რომ აღიდგინოთ თქვენი შინაგანი ძალები. და რაც მთავარია, ამ წვნიანის, როგორ გითხრათ, ენერგეტიკული ღირებულება არის ძალიან დაბალი, იმიტომ რომ 100 გრამი ასპარაგუსი არის 88 კილოკალორია, ხოლო აი ეს ქოქოსის რძე, რომელიც ჩვენ აქ ცხიმის სახით დავამატეთ, ეს უცხიმოდ არის, ის არის 100 გრამი დაახლოებით 157 კალორია, ასე რომ ძალიან დაბალ კალორიული გამოგვიდა ეს. ანუ შა, იმის გარდა რომ დაბალ კალორიული არის, ძალიან ჯანსაღი და ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგი, ასე სამარხოც, იმიტომ რომ სამარხოც გამოდის, იმიტომ რომ ეხლა ბევრი ადამიანი როგორც წესი ასპარაგუს სატაცურს აკეთებენ ხოლმე ნაღებით, იმიტომ რომ ძალიან უხდება რძის პროდუქტი. როდესაც მარხვა მიილება, თუ იქნება ისევ სატაცური, შეგიძლიათ გამოიყენოთ ნაღებთან ერთად, მაგრამ აი ეს ქოქოსის რძით არის ჩემი უშუალო რეცეპტი, იმიტომ რომ სახლში მიდოდა დავემზადებინა რაღაცა ესეთი ვეგეტარიანული სუპი და აღმოჩნდა, რომ თუ სავარაუდოდ ხო ფიქრობ, რომ თან იქნება საკმაოდ ნოყიერიც. ძალიან ნოყიერიც არის, გოგოებმა მიირთვეს და შეგიძლია კითხო. ხო, აი ქოქოსის ძეც, ესე იგი განოყიერებდა. ძალიან დიდი მადლობა შენ იმისათვის, რომ ეს ძალიან საინტერესო წვნიანი დაგვიმზადე. სხვათა შორის ბევრჯერ აღნიშნე, რომ ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე სა